მაიძულებენ რომ მე სიღარებეში ამომხდეს სული. ამას უკვე მოთმინების ფიალა აქვს, ესე პიქს მიაღწია მათმა, აი რო იწვია ხოლმე უკანონო დამოკიდებულებამ. დამწერლობა ძვირფასი აქვს უმოქმედოდ, მეტი არაფერი რა. ამას ვიწვი ხოლმე და მხოლოდ. და თვითონ დაცვის პოლიცია რომ ამას ლაპარაკოს, რომ მისამისას რო გაყვიროდი, გაყვიროდი. მისა აგიშენებს. დაიცადე ბიძინა ჩამოვა და ბიძინა აგიშენებს. მე რომელ საკითხზე უნდა გავცე პასუხი? ან მიშასთან რა საერთო მაქვს, ან ბიძინა ივანიშვილთან რა საერთო მაქვს, ხო? ისინი არიან პოლიტიკოსები, მე ვარ ეგეთი მოქალაქე. და მოქმედები ჩემ სულიერ ტრავმაზე. სხვა არაფერი. ვიტყობ რომ ბატონო დავით მოგეხსენებათ რომ ცხოვრობ ზემოდ აღნიშნულ მისამართზე მაღაპაპეულ ბინაში აღნიშნული ბინა სიძველისგან თითქმის ინგრევა ხوار დაგრეულა და როცა დაიგრა მაშინ ვაცნობე ხო და ამ კაცს ზამთრის პირობებში გაუსაძლისი გახდა იქ ცხოვრება არ მაქვს შეშა გასათბობა სახურავიდან ჩამოდის წვიმა თოვლი ცხოვრობ მარტო და ჩემი ძალები შეუძლებელი ამ კაცს ზამთარს შევებრძოლო თოვლი სახურავს მიგრევს კიდე გავიდექსე შემოსვლის ჩემი შემოსავლის ერთადერთი წყარო პენსია და სოციალური შემწეობა იყო მაგრამ მაშინ უკვე ის იყო მეცხრე თვია სოციალური შემწეობაც მომიხსნეს უსამართლოდ და ამის გამო დღემდე მიმდინარეობს და მიმდინარეობს. მაგრამ ფაქტია, დღეს გაუსაძლის მდგომარეობაში ვარ. თხოვთ გულთან მიიტანო ჩემი მდგომარეობა და შეისწავლო ჩემი საცხოვრებელი ბინა, იქნებ რაიმეთი დამეხმარო და მირეკავს გიორგი შენგელია და მიდი ლიბერტი ბანკში თქვენი პლასტიკური ბარათი და 200 ლარს აიღებ ნინო. ვერ გავიგე მე უნდა მანდარინი მეყიდა, შოკოლადი მეყიდა, გოზინაყი გამეკეთა ამ დაგრეულ სახლში თუ სახლი ამეშენებინა და მაქვს კიდე 200 ლარი შენახული. კი ბატონო. წისლებით ვიღებ პენსია და რა ქნა მე ახლა ის 200 ლარი გავჭრა საძირკველი? ვინ მოვიყან მუშა? ძალა არა მაქვს. ძალა არ შემწევს და ზოგჯერ რა ვიცი მე აგერ გავარვარებული ფილტვები სათება მაქვს 37 და 4, 37 და 2 და აგერ ძლიერი წამალია ეს და გაუნო გავიკეთო. აბა რა ქნა? ამა თუნდაც ჩემი სიგარების ხარჯზე პარალელურად ჩემი სიკვდილის დიდათ რა მომჩივარი ხალხი ამათ არ უყვართ. მაგრამ მე ხომ ისეც რამღაცას ასტრონომიულ თანხას არ ვითხოვ, ხო? ახო არ ვითხოვ ასტრონომიულ თანხას. მოვიდნენ ჩაატარონ ექსპერტიზა. ექსპერტიზას არ უნახე, იქნებ მანქანაც დაეჯახა, ხო? გამოიწიონ მაშინ საგამოძიებო ჯგუფი ჩაერთოს. რამე, იქნებ ვინმე დაინახა, რომ მართლა მანქანა დაეჯახა, იქნებ დიდი ძალა მოვიდა, ეს მერვე პოლკსო უძახიან, იქნებ ისეთი ხალხი, იქნებ ათხაზები ჩამოვიდნენ და მოაწვნენ და დააგრიეს, ხო? მე მეძინა. იმ ოთახში გეძინათ? კი, იმ ოთახში, და ის შუამდე იყო ჩამონგრეული და უცმა თალები და დღემდე არ გამომნელები, შეიძლება ეს არის შიში სინდრომი. კერძოდ რო ახლა დღემდე სიცხე მაქვს. სასწები შეიძლება. თორ ნინო შატაკიშვილთან აგერ რა გავიდეთ პოლიკლინიკაში და პარასკევს რო ვიყავი რა მითხრა. გავარვარებული ფილტვები სანდება ნინო. ეს ექიმთან რომ მითხრათ პოლისი იყენებთ თუ თან? პოლისით ჩამომართვეს მე უკვე მიცნობენ იქ. მიცნობენ იქ და აი უბრალოდ ისე რა რო აი მომისმენს ახლა ფონეიდოსკოპით რა. წნევას მე თვითონ მიზომავ სახლში უკვე ისე ვისწავლე რა, გაჭირება მასწავლა. ეს სიგარების ზღვის პროგრამიდან რომ მომხსნეს ხო ფორმაასი, რომ მუდმივად არ ცხოვროს ნინო თინიკაშვილი აღნიშნულ მისამართზე, კარებს ადებს მოკლომი. ეხლა რომ ჩვენ რომ მოვედით ხო მოკლომი ქონდა, მე გავაყე და შემოვედი ხო? აბა ვისია ეს ნივთები გამაგებინეს ბუში რომ მეცვა იქ თასაც მე ვიყრია. იქ დილით ყავა მოვადუღე. ვისია ეს ინვენტარი ხალხო? სადიდო თუნდაც ეს, აი ესენი, ესენი, ესენი სადიდო. ხო იმ ოთახში დო თუ რა პატრონაჩნიკი მაქვს აი. ეხლა დარი ისა მაქვს მოსული ეს დავრიკე საპატრულოში. საპატრულო მოვიდა პატრულმა კერძოდ მიმითითა რომ დავკავშირებოდი მუნიციპალიტეტის გამგეობას, დავრიკე ვინმე სესილი ვიცნობ. იმიტომ რომ ხშირა წინათლებში ჩემიტანი ამგვარი დახმარების მიზნით განცხადებები, მაგრამ ყოველთვის ბიუჯეტი არის თვალის წინ, ბიუჯეტი არა, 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 არა და მივიდა იმ ზომამდე, რომ
კიდევ მეორე 15-ში ჩამოინგრას უყველაფერი აბსოლუტურად. და ეს ერთადერთი, სადაც არა ადამიანურ პირობებში ვიმყოფები. ესე ხალხი დღეს არ ცხოვრობს და თუ ჩვენი ქვეყანა კიდევ მინისტრაფის სიღარიბის დაძლევისათვის არაში გამოიხატება ამათი ლოზუნგი საქართველოს სიღარიბის გარეშე და რომელ 10%-ზე მელაპარაკებია, რომ 10% გადარჩა საქართველოსი ღარიბი. ვიზიარებ ქვეყანაში არსებულ ვითარებას, მაგრამ ჩემი დრო როდის მოვა, რომ მე რაიმითი დამეხმარონ. გასულწეს კი ბატონო, დიდ უღრმეს მადლობას ვუხდი დავით ხმიატაშვილს, რომ 4 წლის წინ მომიტანა ფეჩი შეშისნაცვლად. გამოუცხადე პრესის საშუალებით უღრმესი მადლობა მოსახლეობასაც მიუწადე, ესე იგი მიუთითე წინადადებით, რომ ენდეთ მის, ესე იგი თანადგომას. კერძო დავით ხმიატაშვილზე ვლაპარაკობ. ხო, შემდეგ გასულწეს კიდე დავწერე განცხადება, რომ იქნებ რაიმითი დამეხმაროთ მეთქი. ნაცვლად აშენებისა და თქვა ძირის გამაგრებისა, კედლებისა თუ რა სახურავის გამოცვლა, მე ხომ არა ვარ არქ ინჟინერი ვარ, არაფერი არ მესმის, ხო? შენებობა სულ რა არის, მაგრამ ფაქტი დიუტერო სტიქიამ დაანგრია. სტიქიური ზამთარი გამოიერა ამ სახლმა ამ რაოდენობით წლის განმავლობაში. და ეხლა გამოდის ისე, რომ ბიუჯეტი არ ითვალისწინებს და სადაც გინდა წადი. პასუხი არის მარიზა აბრამიძისა, რომ ქვეყანა ყველა ღია ცის ქვეშ ცხოვრობს. ნინო და მე ყველაფერი ვეცადე, მაგრამ აბა რა ვქნა.